პარტიის თავმჯდომარის მოადგილე ირმა ინაშვილი სამოქალაქო მოძრაობის ძალა ერთობაშია წარმომადგენლების ქმედებებს, რომლებსაც ისინი ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარე დახორციელებენ, აპროტესტებს და მიუღებლად მიიჩნევს. ვიცესპიკერი სოციალურ ქსელ ფეისბუქზე 2017 წელს გადაღებულ ფოტოს ასაჯაროვებს, სადაც დავით კაცარავა და რუსული ალფა ბანკის თანამშრომლები, ასევე ვინმე ანგელინა ულიანინკოვა არიან აღბეჭდილები. ვიცესპიკერის ინფორმაციით, კაცარავა მათთან რუსეთის მიერ დაფინანსებული კულტურული პროექტის დეტალებს ათანხმებს, რომლის ორგანიზატორიც თავად გახლდათ. ფოტოზე ჩანს, რომ ანტირუსული და ანტისაოკუპაციო მოძრაობის ლიდერი რუსული ბანკის თანამშრომლებს რესტორან მეტეხის ჩრდილშიც მასპინძლობდა. ირმა ინაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს, საქართველოს მთავარ პროკურატურასა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს კაცარავას საქმიანობის შესწავლას სთხოვს. 2017 წლის ოქტომბრის ბოლოს საქართველოში სტუმრად ჩამოვიდა რუსული ბანკის ალფა ბანკის თანამშრომელთა ჯგუფი. პროექტი ექსკურსიების წვეულებების ორგანიზებას ითვალისწინებდა, რაც ცხადია დაფინანსებული იყო რუსული ბანკის სათაო ოფისის მიერ. ანუ რუსეთის წინააღმდეგ მებრძოლმა ბატონმა დავით კაცარავამ და მასთან დაკავშირებულმა პირთაცრემ უარი არ თქვა რუსული ფულის აღებაზე, ეგრეთ წოდებული კულტურული პროექტის ფარგლებში, რომლის ორგანიზატორის თავად გახდათ. პროექტის დეტალებს დავით კაცარავა ალფა ბანკის თანამშრომელთან მიმე ანგელინა ულიანიკოვასთან ათანხმებდა. ანტირუსული და ანტისაოკუპაციო მოძრაობის მგრძნებარე ლიდერი 2017 წლის ოქტომბრის ბოლოს რუსული ბანკის თანამშრომლებს რესტორან მეტეხის ჩრდილშიც მასპინძლობდა. მორიგჯერ მიმართავ შინაგან საქმეთა სამინისტროს, საქართველოს მთავარ პროკურატურას, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს და იწყოს დავით კაცარავას საქმიანობის შესწავლა. დაიწყოს იმ ეპიზოდის გამოძიება, რომელზეც ახლა ვსაუბრობ. ზადვარ ჩემსხელთ არსებული მასალა, რომელიც ცოტა ხნის წინ მომეწოდეს, გადავსვეს სათანადო ორგანოებს.